საოპერო სცენის მეგავარსკვლავმა ცნობილმა ტენორმა პლასიდო დომინგო მაჭარა უკვე დატოვა ბათუმის აეროპორტიდან. პლასიდო დომინგო ერთი საათის წინ საკუთარი თვითმფრინავით გაფრინდა მასთან ერთად გაემგზავრა ლადო ათანელიც. გამგზავრების წინ კი მედიასთან საუბრისას ცნობილმა ესპანელმა ტენორმა აღნიშნა, რომ საქართველო დიახფრთოვანებულია და იგი ბათუმს იმ იმედიტოვებს, რომ უახლოეს მომავალში დაბრუნდება. პლასიდო დომინგო დღეს კულტურის მინისტრის მოადგილემ და აჭარის მთავრობის წევრებმა გააცნეს. ძალიან ემოციური იყო საქართველოში ვიზიტი, ფანტასტიურად ჩაიარა კონცერტმა. ჩემი ყველა კოლეგა აქ ყოფნის განმავლობაში განსაკუთრებულად გულთბილი იყო. ეს იყო ჩემი პირველი ვიზიტი საქართველოში და სულ მოუთმენლადველი ისევ აქ დაბრუნებას. მეგრული ნანე და პატრიარქის საჩუქარი პლასიდო დომინგოს გრანდიოზული კონცერტი ქართველი საოპერო მეგავარსკვლავების მონაწილეობით სრული ანშლაგით ჩატარდა. საღამო სიურპრიზებით აღსავსე აღმოჩნდა ბათუმის პიაცაზე. პაატა ბურჯულაძეს პლასიდო დომინგო მუდირიჟორა ცნობილი ტენორის გადაწყვეტილებით კონცერტიდან შემოსული ჰონორარი ფონდ იავნანას ანგარიშზე ჩაირიცხება. ლეგენდამ პლასიდო დომინგო მორსაათიანი დაუვიწყარი საღამო ქართულ მსმენელს მიუძღვნა. ბათუმის პიაცა ხელოვნების ზეიმის მასპინძლობდა. ესპანელი ტენორისთვის ბათუმში ღია ცისქვეშ საგანგებოდ მოწყობილი სცენა, ბათუმის ხედები და მსმენელის დამოკიდებულება საკუთარი შემოქმედების გადმოსაცემად ხელშემწყობი აღმოჩნდა. მშვიდობიანი ცხოვრება და ბედნიერება მინდა გისურვოთ. ეს დაუჯერებელი იყო. უკვე ბევრი წელია, როდესაც ხვდები ჩემს მეგობრებს, პაატას, ეთერის, ლადოს, ნინოს, ქეთევანს. მე ყოველთვის ვეუბნები მათ, რომ აუცილებლად ერთად უნდა ვიმღეროთ თქვენ ქვეყანაში და დღეს ეს მოხდა. თანამდენი ენთუზიაზმი პუბლიკისგან არაჩვეულებრივი მაყურებელი იყო და არაჩვეულებრივი ამინდით ჩვენ ერთმანეთს ვათბობდით. ეს სცენაზე პლასიდო დომინგოს გორჩი ქართველი ვარსკვლავები ედგნენ. ეთერ ლამორისი, ლადო ათანელი, პაატა ბურჭულაძე, ნინო მაჩაიძე, ქეთევან, ქემოკლიძე და ნინო სურგულაძე 2000-ზე მეტი მსმენელის წინაშე პლასიდო დომინგომ შეკრიბა. და ყველა ჩემ მეგობრებს დღევანდელ გამოსვლას, ჩემ ლადოს, ჩემ ნინოებს, რომელი ნინო, ყველა ნინო, კეტინოს და ეს იყო რაღაც სასწაული საღამო, დაუვიწყარი. მართლა დაუვიწყარი საღამო აჩუკა. ალბათ მე ასეთი აღფრთოვანებული ქართველი მაყურებელი ჯერ არ მინახავს. ეს იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ ძალიან უყვართ და იმას ნიშნავს კიდე, რომ შედგა დღევანდელი საღამო. მე ვფიქრობ, რომ დომინგო მიიღო ძალიან დიდი სტიმული აი ქართული ენერგიით და ქართული აურით და ქართული გულით. და მაგრამ მე ვიცი უბრალოდ, იმიტომ რომ მე ადრეც მინახია მისი კონცერტები, ღია ცისქვეშ გვიმღერია, მაგრამ ესეთი არაფერი არ მახსოვს. კონცერტის დასრულების შემდეგ კულისებში ესპანელ ტენორს საქართველოს პრეზიდენტ და კათოლიკოს პატრიარქი შეხვდნენ. ილია მეორემ პლასიდო დომინგოს სამახსოვროდ საკუთარი ნაწარმოებების დისკი და მოოქროვილი ნაძვისხე გადასცა. ეს არის ჩემი მუსიკა. That he also writes music, so it's his. Ah, okay. That's very nice. I would like to hear it. ლეგენდარულმა ესპანელმა ტენორმა ოპერის ვირტუოზებთან ერთად ბათუმის პიეცაზე შეკრებილ სტუმრებს დაუვიწყარი სიურპრიზი მიუძღვნა. პლასიდო დომინგომ და მისმა ქართულმა მეგობრებმა მეგრული ნანა შეასრულეს. ლეგენდის გადაწყვეტილებით კონცერტი და შემოსული თანხა მთლიანად პაატა ბურჭულაძის ფონდ იავნანაში გადაირიცხება.